დაუბრუნდა დღის ერთ-ერთ მთავარ თემას ლადო ბედუკაძეს ცემეს ციხის კადრების ავტორი კლინიკაში სასწრაფო გადაუდებელი დახმარების ბრიგადამ გადაიყვანა კურიერის ინფორმაციით ბედუკაძეს თავს რუსთაველის გამზრზე ყოფილი პატიმარი დაესხა რომელიც საჟილს ბედუკაძის ბადრაგად მუშაობის პერიოდში იხდიდა და მას სასტიკად გაუსწორდა ნათია ტრაპაიძე არკვევს დეტალებს ნათია გისმენთ როგორც ჩვენთვის არის ცნობილი ლადო ბედუკაძე ამ დროისთვის ალადაშვილის კლინიკაში არ იმყოფება ექიმების განცხადებით შემოყვანის დროს მისი მდგომარეობა არ იყო მძიმე შესაბამისად არ საჭიროებდა სტაციონარული მკურნალობის გაგრძელებას და რამდენიმე წუთის წინ მოხდა მისი გაწერა ბინაზე რაც შეეხება მეორე პაციენტს რომელიც ასევე იყო იმავე ადგილიდან შემოყვანილი ალადაშვილის კლინიკაში ექიმების შეფასებით არც მისი მდგომარეობა ამ ეტაპზე მძიმე და მოხდება მისი გაწერაც სახლში რაც შეეხება დაზიანებებს როგორც კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა განაცხადა დაზიანებები ორივე პაციენტს აღენიშნებოდა ძირითადად სახის მიდამოებში. პაციენტი 42 წლის მამაკაცი შემოყვანილი იქნა ჩვენთან დაზიანებით სახის ზედაპირული ტრავმა, რავლობითი ექსკორიაციების სახეზე გულუმკერდის ზედაპირული ტრავმა. მდგომარეობა შემოსვლისას იყო სტაბილური, პაციენტს შეუტარდა გამოკვლევები. დამაკმაყოფილებელი მდგომარეობით არის გაწერილი კლინიკა. არის საჭიროებს ის საჭიროებს თუ გაუშვებს. პაციენტი უკვე გაშვებულია სახლში. გაეწერა კლინიკიდან დამაკმაყოფილებელი მდგომარეობით. მეორე პაციენტთან დაკავშირებით თუ იგი რადგან იმავე წელს. მეორე პაციენტი შემოყვანილია ჩვენს კლინიკაში, აქაც არის სახის ზედაპირული ტრავმა, ერთეული ექსკორიაციები სახის მიდამოში. პაციენტი სტაბილური მდგომარეობით არის შემოყვანილი, ამ ეტაპზე მდგომარეობა სრულიად დამაკმაყოფილებელია და ეწერება ბინას. რაც შეეხება თავად ინციდენტს, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ბედუკაძეს თავს ყოფილი პატიმარი დაესხა დაახლოებით 2 საათის წინ ქაშვეთის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე, ფაქტს ყავს უამრავი თვითმხლველი, რადგან იმ პერიოდში ქაშვეთის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო ხალხმრავლობა, თვითმხლველებმა დაინახეს, რომ ფიზიკურ დაპირისპირებამდე ამ ადამიანებს შორის იყო სიტყვიერი კონფლიქტი და ეს ყოფილი პატიმარი ლადო ბედუკაძეს მის ყოფილ საქმიანობას ახსენებდა, იყო შეძახილებიც, რომ ვისცემდა ის იმ დროს, როდესაც ბედუკაძე გლდანის ციხეში რეჟიმის უფროსად მუშაობდა, ადგილზე მოგვიანებით მუშაობდნენ ექსპერტ კრიმინალისტებიც და ამ დროისთვის ტერიტორია უკვე სამართალდამცავებმა იქ დატოვეს. ქაშუეთთან რა მოხდა ამასთან დაკავშირებით გეკითხებით? მარტოდ და ინფორმაციას მოგაწოდებით. დაკავებულია ეს ადამიანი? არ ვიცი, ვერ გეტყვით. ან თქვენ აწერდით წეღან და დააკავეს ეს ადამიანი? არაფერს არ წერდი, მე მიმართეთ პრესამსახურს და გეტყვით ყველა. ოქმი დაუწერეთ ამ ადამიანს, ვინც არანაირი ოქმი არ დაწერილა ჩემი მხრიდან. აბა რა საქმეზე იყო? მიმართეთ პრესამსახურს და გითხარით რა ქნა ეხლა. და იცის ყველაფერი, ინფორმაციას მოგაწოდებით. ცემეს თუ არა ეს გვაინტერესებს? ვერ გეტყვით ვერაფერს. ნობილ პიროვნებას ხელი გაარტყეს რა. ვინ არის რა არ ფერჩ? ვლადიმერ ბედუკაძე ხარ? არა, არა. ვლადიმერ ბედუკაძე არის ვინც? არა, მაგას სახელდაკვარი არ უთხოვს. დიახ. და ვინ შემავეს თუ იცით? ოფილიო, თუ ის. იმაში რა ქვია, უფროსი. მათხოვარი და იმათო უფროსი იყო იმისი, ციხის უფროსიო და ვინ იყო ეს ციხე? გონი იმის დროს ვინ ცემა ის პატიმარმა არა პატიმარმა ცემა ყოფილი პატიმარმა ცემა იმას ციხის უფროს ასე თქვა ამან მომხდართან დაკავშირებით გამოძიება შესაბამისი მუხლით უკვე დაწყებულია და სავარაუდოდ დღეს ან მომდევნო დღეებში მოხდება როგორც ლადო ბედუკაძის ისე მასზე თავდამსხმელი ყოფილი პატიმრის გამოკითხვაც